ორგანიზაციაზე მედვედევის მუქარაზე ნდობის ჯგუფის ხდომაზე ყველა მიმდინარე საკითხზე ხა ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ ირაკლი სესიაშვილი უპასუხებს ჩვენს კითხვებს აღმშვიდობს ბატონო ირაკლი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის დავიწყოთ ბორდერიზაციის საკითხით იმიტომ რომ ეს დღის თემა არის რას უკავშირებთ ბორდერიზაციის განახლებას მით უმეტეს იმ ფონზე როდესაც გარკვეული ესე ვთქვათ რაღაც ძვრები არსებობს რუსეთ საქართველოს ურთიერთობაში თია ცოტა მიჭირს ხოლმე იმ შეფასებების და ანალიზის მოსმენა, არ ვიცი, ზოგი საკუთარ თავს ექსპერტს ეძახის პოლიტიკური ძალების მხრიდან, აი ეს შეფასებები ცოტა აბსურდამდე მიყვართ პირდაპირ გეუბნებით. მოდით ცოტა რეალურად სიღრმისეული ანალიზი გავაკეთოთ. კი ბატონო, გისმენთ. რას გულისხმობთ, მაინტერესებს პირველში. რუსეთს პირდაპირ თქვათ რა, პირდაპირ სამხედრო ან უსაფრთხოების ინტერესი უნდა ჰქონდეს რუსეთს ბორდერიზაციის პროცესთან. არანაირი. რუსეთის პირდაპირ ინტერესი ეგრეთ წოდებული სამხედრო ოსეთის ან აფხაზეთის მიმართულებით ეს არის რუსული სამხედრო ბაზები, რაც კრემლის აზრით არის მთავარი შემაკავებელი ფაქტორი ნატოს გაფართოების. ყველაფერს თავის სახელი დავარქვა. ეს ბორდერიზაციის ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის პროცესი კრემლისთვის ცოტა მაღლა ავინაცლოთ, სადაც რეალურად წყდება საკითხები, არანაირად არ წარმოადგენს რაიმე მნიშვნელოვან უსაფრთხოების ნორმას ან ზომას. თუმცა მეორე მხრივ, პოლიტიკურ ნაწილში ეს გზნობი არ არის საქართველოსთვის. კი, ახლა ამას ხალხოსვამდე სხვათაშორის საგარეო საქმე და სამინისტრო. ანუ ცოტა კარგად განვიმარტეთ, ანუ პროცესი არის არ არის ისეთი იმდენად რთული, როგორც ჩვენ გვეჩვენება, ამას გულისხმობთ თუ პირიქით? პროცესი ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, ეს არის უმძიმეს ტრაგიკული პროცესი. დიახ. 2008 წლის რუსეთ საქართველოს ომის შემდგომ ეს პროცესი დაიწყო. გრძელდება თქვენ თუ ხედავთ რეალურად კრემლს რო სურდეს რომ ეს მავთულყვართები გააბას 5-6 თვეში ალბათ თავიდან ბოლომდე ამას შეძლებდა. თუმცა ჩვენ ხედავთ რომ ფაქტიურად 2008 წლიდან 11 წელია ხან ერთ ადგილას ჩაგვისვამენ ბოს მერე არაფერს აკეთებენ, მაგალითად ატოჩი 2018 წლის ნოემბერში ჩასვეს ეს ბოძები, რასაც მოყვა ჩვენი მხრიდან რეაგირება, არაერთ შეხვედრაზე, ორ მხრივ, სამ მხრივ თუ საერთაშორისო შეხვედრაზე ჩვენ ეს საკითხი დავაყენეთ უმწვავესად, გავაპროტესტეთ საერთაშორისო საზოგადოება მხარში დაგვიდგა და ერთი წლის მერე ასე ვთქვათ, რკინის სეტკა გავლეს. ანუ ეს მიზან მიმართულად ხდება ნაბიჯნაბი ამას გულისხმობს. ეს ყველაფერი არის მათი მხრიდან პოლიტიკური ჩხვლეტა პირდაპირ ასე დავარქოთ, იმიტომ რომ მე გეუბნებით პირდაპირ რომ სამხედრო ან უსაფრთხოების თვალსაზრისით ამ მავთულ ხვართებს არანაირი კავშირი არ აქვს კრემლის პირდაპირ ინტერესთან, რომ მოახდინონ ამ ტერიტორიების ოკუპაცია, შეინარჩუნონ ოკუპირებული ვითარება და მათ ყავდეთ ადგილზე სამხედრო ბაზები. ამას პირდაპირ კავშირი არ აქვს. ძალიან კარგად იციან რუსებმა, კრემლში ძალიან კარგად იციან, რომ საქართველოს არანაირად არაპირებს არც სამხედრო ძალით ან სხვა სამხედრო მოქმედებებით ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას. ჩვენ გვაქვს ძალიან სწორი, მშვიდობიანი, ცივილიზებული პოლიტიკა, რაშიც აბსოლუტურად მხარში გვიდგას მთელი საერთაშორისო საზოგადოება. ძალიან კარგად იცის რუსეთმა, რომ ჩვენ სამწუხაროდ რეალობიდან გამომდინარე არ შეგვწევს იმის უნარი, რომ რაიმე სამხედრო კომპონენტით თუნდაც დავემუქროთ და შევაჩეროთ ეს პროცესი, მაგრამ ძალიან კარგად ხედავს, რომ ეს თემა ჩვენთვის პოლიტიკურად ძალიან გრძნობი არის, რაც პარალელურ რეჟიმში არის იმ ჩვენს ინტენსიურ განვითარებასთან, დემოკრატიზაციასთან, ნატოსთან და ევროკავშირთან დაახლოებასთან. ამიტომ მე როცა ვუსმენ ამ შეფასებებს, ნუ უმეტეს შემთხვევაში პოლიტიზირებულ შეფასებებს, რომ არ ვიცი, რა აბსურდამდე უნდა მივიდე, რომ თქვა, რომ ზოგი ამბობს, რომ დათმობის პოლიტიკა აქვს დღევანდელ ხელისუფლებას, სრული მარაზმია. ზოგი ამბობს, რომ გაყიდეს საქართველოს ხელისუფლება, გაყიდათ, ნუ არ ვიცი, აი სადამდე მიდის ეს ხალხი. ხო, მაგრამ თვითონ ბორდერიზაციის პროცესის შეხედვა არ არის სასიამოვნო, ძალიან მძიმე საყურებელი კადრებია და იქ ადამიანებია პირველ რიგში. მძიმესი თემა. ჩვენთვის ეს არის პოლიტიკურად და რეალობაში ძალიან მძიმე თემა, იმიტომ რომ ეს თითოეულ მოქალაქესაც ეხება, მათ ადამიანურ გადაადგილებას ეხება და რა თქმა უნდა ძალიან მძიმეა, მაგრამ მე აქცენტი გავაკეთე იმ პოლიტიკურ შეფასებებზე, რასაც აკეთებენ ჩვენი ოპონენტები და ეგრეთ წოდებული ექსპერტები, რომლებიც რეალურად
მეტ ნაკლებად არიან პოლიტიკური პროცესებთან აფილირებული. რუსეთის გეგმა განმარტოთ, თქვენ გავიგერასაც ამბობთ, თქვენი ოპონენტების შეფასებები შეაფასეთ, მაგრამ აი საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებაში ციყო ესეთ ერთი წინადადება, სადაც ითქვა, რომ ეს ქმედება წარმოადგენს მიზანმიმართულ პროვოკაციას, რაც მიზნად ისახავს ქვეყანაში ვითარების დესტაბილიზაციას. ანუ რუსეთის გეგმა არის ქვეყნის შიგნით არიოს ეს დიდი ხანია ცნობილი ფაქტია და ეს პირველი შემთხვევა არის. თვალი მოკარი მედვედევის განცხადება და აი მედვედევის განცხადებიდან გამოვიდეთ. აი უყურეთ თემა რა არის. რუსეთისთვის, კრემლისთვის მიუღებელი არის რომ მისი მეზობელი და ამ შემთხვევაში საქართველო გახდეს ნატოს წევრი. ნუ პრაგმატული პოლიტიკა რო ქონდეს კრემლს და ცივილიზებული სამყაროს ნაწილი რო იყოს, მას უნდა აწყობდეს მშვიდობიანი, უსაფრთხო, სტაბილური და ძლიერი მეზობელი. არ აწყობს მას, რატო არ აწყობს? იმიტომ რომ მას ურჩევნია მის გარშემო იყოს არასტაბილური, არშემდგარი სახელმწიფოები და არშემდგარ სახელმწიფოებზე გავლენა და მათი გამოყენება ადვილია. აი ამაზე არის მთელი აქცენტი, რომ რუსეთს სჭირდება გარკვეული ინსტრუმენტები იმისათვის, რომ სტაბილური ქვეყანა არ იყოს მის მეზობლად. რასაც ის იყენებს, რომ ერთის მხრივ არ მოხდეს ჩვენი ქვეყნის, ანუ მისი მეზობლების ნატოში ინტეგრირება და ევროკავშირის წევრობა გახდენა და მეორეს მხრივ შეეძლოს ამ გრძნობიარე პოლიტიკურ პროცესებში თავისი ინტერესები დააკმაყოფილოს. როცა ვიზახით, რომ როცა საერთო მტერი ყავს და ერთი ყავს მტერი და ოკუპაციას ერთი სახელი ქვია და მტერს ერთი სახელი ქვია და დავერთიანდეთ და ერთად ვიბრძოლოთ და ერთი ნარატივი ქონდეს და ჩვენ ოპონენტებს რომ ეს არ ესმის და ყველა გრძნობიარე მტკივნეული საკითხი რომელიც ოკუპაციას შეეხება, ოკუპანტთან კი არა აქვს საქმე, საკუთარ ხელისუფლებას და ქვეყანას ებრძვიან. ამაზე მაქვს საუბარი, რომ რუსეთის ინტერესებში შედის სწორედ, რომ ეს პოლიტიკურად გრძნობიარე თემა გახდეს შიდა პოლიტიკური დაპირისპირების და დაძაბვის პროცესი. და როგორ უნდა მოიქცენ მაშინ თქვენ, რადგან აკრიტიკებთ ოპოზიციას და სამოქალაქო სექტორის ოპოზიციას? კი, იმიტომ კი არ ვაკრიტიკებ, რომ ჩემი ოპონენტები არიან. მე ოპოზიციას ვაკრიტიკებ, უბრალოდ ვაკრიტიკებ იმ შეფასებებს, რომელთაც არც ანალიტიკასთან არა აქვს საქმე. ანუ ანალიზ არ ემყარება. იმიტომ რომ ჩვენ თუ საუბრობთ სამხედრო და უსაფრთხოების კომპონენტზე, აქ აი ერთ ძალიან კარგ მაგალითს მოგიყვანთ, რამდენიმე ხნის წინ გარკვეულმა ძალებმა გააპროტესტეს ავტობანის გახსნა რუსეთ-საქართველოს საზღვარზე. გახსოვთ რა ეს თემა? და თქვენს რომ აი რას აკეთებთ? რუსული ტანკები ჩამოვლენ ძალიან მალე. ნუ აი ეს აი რა აბსურდამდე მივედით უყურეთ. სამწუხაროდ საუბედუროთ თბილისიდან 30 კილომეტრში, 35 კილომეტრში რუსული სამხედრო ბაზაა, სადაც სამწუხაროდ არის რუსეთის თანამედროვე ტექტიკა განლაგებული. მათ რომ დააპირონ და ანუ სამხედრო აგრესიული ინტერესები ქონდეთ რაღაც მომენტში, ხო? რა სიჭირდებათ ლარსიდან 6 საათიანი გზის გამოყენება, როცა შეუძლიათ სულ რაღაც საათ, საათნახევარში გამოიყენონ ის. რუსეთს რო ესეთი ინტერესი ქონდა 2008 წელში ნახეთ უკვე. მე რას ვამბობ ამ შემთხვევაში? რაზე ვაკეთებ აქცენტს? რომ იქ სადაც ჩვენ ვხედავთ, რომ ჩვენი მტერი რა პოლიტიკურ ელემენტებს, ინსტრუმენტებს და მგრძნობიარ თემებს იყენებს ჩვენივე სახელმწიფოს შიდა პრობლემების გასაღვივებლად, ეს ამას ჩვენ უნდა გონივრა, რა უნდა მტერს რო იცი, მე იქცევ ისე რომ წეს არ გაუხარდეს. თქვენ აი ხეთ თქვენს ხას გავყვეთ, თქვენს ლოგიკას რო გავყვეთ, რუსეთი ამ ესე ვთქვათ ნაბიჯ-ნაბიჯ ბორდერიზაციის პროცესს მუდმივი დაძაბულობისთვის იყენებს, ხო? არასტაბილური და პოლიტიკური არეულობისთვის, დესტაბილიზაციისთვის, ანუ ძალიან ცუდი გაზრა ხო აქ რუსეთს, ხო? ხო ვიცით? მაგრამ მე კი ბატონო სამწუხაროდ არ ქონია არასოდეს კარგი გაზრა ხო. მეორე მხრივ ჩვენ ხედავთ უკვე ხელისუფლების გადადგმულ ნაბიჯებს და მუდმივად ხას უსვამს იმას, რომ ჩვენ კონსტრუქციული დიალოგის რეჟიმში უნდა ვიყოთ რუსეთთან და მეორე მხრივ ხედავთ გადადგმულ ნაბიჯებს პირისპირ შეხვედრას და აი ერთი მხრივ ველაპარაკებით ქვეყანას, რომელსაც ასეთი ცუდი გაზრა ხო აქვს ჩვენი მისამართი. ძალიან დიდი მადლობა რომ ამაქცენტს აკეთებთ. საზოგადოებას მართლა ერთი შეხედვით შეიძლება დავაბნიოთ ამ პირიქით. უყურეთ რა ხდება? რა ხდება? ერთი რომ ჩვენ რეალურად გვაქვს ორი გზა. ეს არის ან უნდა სამხედრო ძალით და სამხედრო მოქმედებებით გამდევნოთ ოკუპანტი. ეს არის ერთი თეორიაში. ან მეორე ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ყველა საერთაშორისო სამართლის ფარგლებში აღიარებული ყველა ნორმა, საშუალება, ინსტრუმენტი. მიუხედავად იმისა, რომ ის ჩვენს ქვეყნიშიმით გვირებს, გვიმყურებს ხალხს. ჩვენ ამბობთ, რომ ომი და სამხედრო ძალა მithumetes სამწუხაროდ ისეთ მეზობელთან და მტერთან, როგორიც რუსეთია, რომელსაც რომლის შესაძლებლობები ძალიან დიდი, აზრი არ აქვს, არ შეიძლება,
მიუღებელია და ჩემი თანამოქალაქეები ცხოვრობენ ჩემს ცხინვალშიც და აფხაზეთშიც. ხო, ჩვენი თანამოქალაქე ამაზე არ ვსაუბრობ. ან დარჩა მეორე ცივილიზებული დიალოგი საერთაშორისო საზოგადოება და ასე შემდეგ. ჩვენ აბსოლუტურად ყველა ფორმატს ვიყენებთ, საერთაშორისო ფორმატები რაც გვაგვეჩდია, აწყებული ჟენევიდან, დამთავრებული ადგილზე ორხრივი, სამხრივი ურთიერთობით, რომელთა თავარი ამოცანა პოლიტიკური და პრაქტიკული, რომ პოლიტიკური გასაგებია, პრაქტიკული ნაწილი არის, რომ ელემენტარული უსაფრთხოების ნორმები დავიცვათ, კომუნიკაცია გქონდეთ, რომ მინიმუმ მოსახლეობას რაღაც ადამიანური ცხოვრების საშუალება მიუცეთ და ადგილზე გარკვეული კონფლიქტები მოვა. კი ბატონო, საერთაშორისო ფორმატებში მონაწილეობას არავინ არ საუბრობს, პირისპირ დიალოგზე. მეორე ელემენტი, თელს სოფლიოში, სადაც არის ევროკავშირი, გაერო, ეუთო, ნატო და ასე შემდეგ. ყველა არის ჩვენი კონსოლიდირებული პოზიციების გარშემო გაერთიანებული, ამას მე მგონი ყველა ხედავს. ანუ ჩვენ რას ვაკეთებთ? და მესამე, ჩვენ ვამბობთ და ყველამ კარგად გაიგოს, ვისაც მოსწონს და არ მოსწონს, რომ დიახ, ჩვენ გამოვიყენებთ ყველა ელემენტს იმისათვის, რომ მოახდინოთ დეოკუპაცია. ეს სიტყვა ყველა კარგად დაიმახსოვრეთ. მათ შორის, მაგრამ ამ ყველაში იგულისხმება ყველა ის საერთაშორისო ცივილიზებული საშუალება, რომელიც ჩვენ მიგვიყვანს დეოკუპაციამდე. მაგრამ არის წითელი ხაზები. პირველი, ეს არის ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა, რომელიც არის აღიარებული გაეროსა და საერთაშორისო საზოგადოების მიერ და ამაზე აქ რამე ხაზის წაშლა ან რამე არ მოხდება. მეორე, ეს არის ჩვენი ევრო და ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესი და რატო ვამბობთ ამას? იმიტომ რომ აქ ჩვენ გვინდა ვიფიქროთ გრძელვადიან ბედნიერ საქართველოსზე და ეს გრძელვადიანი ბედნიერი საქართველო შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ამ პატარა ქვეყანას ექნება ძლიერი უსაფრთხოების ქოლგა და ექნება ის ღირებულებები, სადაც თითოეული მოქალაქე, აფხაზი, ოსი, სომეხი, ქართველი, ბერძენი, ყველა ერთად კეთილდღეობაში ვიცხოვრებთ. ძალიან მარტივი არის ჩვენი პოზიცია და არჩევანი არის ძალიან მარტივი. ეხლა რაც შეეხება რუსეთს ის დამოკიდებულება საქართველოსთან იმართება. რომელსაც აი მუქარის შემცველი არაერთი განცხადება და დღესაც მოსმენს ნედა დევდებს. პირდაპირ დიალოგთან დაკავშირებით, ხო? ჩვენ შეგვიძლია რუსეთი ყველანაირად დავაიგნოროთ და საერთაშორისო საზოგადოებაზე საზოგადოებასთან მუდმივად პოლიტიკურად გამოვლანძღოთ, ვაკრიტიკოთ რეზოლუციებში. ჩვენ შეგვიძლია. მაგრამ მეორე, ჩვენ თქვათ და საერთაშორისო საზოგადოება, ჩვენ ამერიკა, ევროპა, ჩვენი პარტნიორები პირდაპირ გვირჩევენ, რომ იქნებ რაიმე ფორმით თუნდაც თუ ჩვენ წინ ვერ წავიწევით დეოკუპაციის პროცესში, იმიტომ რომ კრემლის დღევანდელი პოლიტიკური პლატფორმა უბრალოდ ამის საშუალებას არ იძლევა. მაშინ ის მაინც გავაკეთოთ, რომ რაღაც საკითხებში კრიზისების პრევენცია მოვახდინოთ და მეორე, ბოლოს და ბოლოს მეორე რო არ იყოს, რომ აი ჩვენთვის ეს გაუგებარი იყო და ამიტომ მოხდა ეს რეაქცია და ასე შემდეგ, ჩვენ კონდეს მინიმუმ სათქმელი, საერთოდ ჩვენ ამ ნაბიჯებს გავთ. კი ბატონო. და ეხა სულ მუდმივად არის რომ აი პირისპირ არ უნდა დაждდეს რუსეთთან. ჩვენ არც პირისპირ დავждდებით და არც პირს უკუმა. აქ საქმე არის რომ თავი არის სწორი პოზიცია კონდეს. სწორი პოლიტიკა კონდეს. წითელი ხაზები კონდეს, ნათელი და საზოგადოებას არაფერი არ დაუმალო. კი ბატონო, გასაგებია. აქ რაღაცა შეთქმულების თეორიების შეთხსა და არ ვიცი ახლა აბსურდულია ეს შეფასებები, რომ სამშობლოს ყიდიან და ცვლიან ამაში და ცვლიან იმაში. კარგი, ამაზე უკვე ვისაუბრეთ. ეს უბრალოდ სირცხვინე, მარაზმი არის. ბოლო კითხვა უნდა დავისვა და დავასრულოთ ძალიან მოკლედ. თქვენ საგარეო საქმეთა სამინისტრო უსაფრთხოების სამსახურმა საერთაშორისო თანამეგობრობას მიმართა უკვე რეაგირებისთვის. მოყვა მას უკვე გამოხმაურება. ატოჩი მიმდინარე მოვლენებს გულისხმობთ თქვენ. როგორც ჩემთვის ცნობილია 6 საათიდან უკვე გარკვეული ოფიციალური ასე თქვათ კომუნიკაცია შედგა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურსა და საერთაშორისო ორგანიზაციებს შორის, სადამკვირვებლო მისიას შორის. მე გითხარით, რომ ეს პროცესი დაიწყო 2018 წლის ნოემბრიდან, თუ ატოცი მონაკვეთზე ვსაუბრობ. კი ბატონო, ატოცი მონაკვეთზე. სადაც ბოძები ჩაასვეს და კიდევ ერთხელ ანალიზი რო გაკეთდეს 18-ში თუ ჩაასვა ბოძებს, რა იყო სეტკავერიშოვეს ერთი წლის განმავლობაში თუ რა და ეხლა და ყველგან არის ეს საკითხი დაყენებული. ცხადია, ეს კიდევ ერთხელ ჩვენი მხრიდან იქნება წვავე რეაქციისა და რეაგირების საგანი, მაგრამ ჩვენ სამწუხაროდ გვაქვს საქმე კრემლთან, რომელიც აბსოლუტურად მისი პოლიტიკა არის არაადეკვატურია და შორსაა ცივილიზებული მიდგომებისა. ძალიან დიდი მადლობა ირაკლის ესეაშვილი, იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. გადაცემაში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ უკვე სხვა თემები დაგიბრუნდებით. დაგველოდეთ.